გადაცემა პროფესიონალები და საზოგადოება აგრძელებს თქვენთვის მოწყობილობას. სრულიად სხვა სახით მქონდა ჩაფიქრებული ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, ჩემო ძვირფასებო, მაგრამ ამ გამთენიისას მომხდარმა მოვლენებმა სრულად შემაცვლევინა გამოშვება. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ საქართველო წყვეტს ყოველგვარ მოლაპარაკებას ევროპასთან. Ну, ამ განცხადებით აღშფოთებული მოქალაქეები თავად გავიდნენ ლიდერების გარეშე და ყოველგვარი მოწოდების გარეშე, გავიდნენ თბილისის ცენტრალურ გამზირზე, რუსთაველის მოედანზე, პარლამენტის წინ, მოედანზე არა. Рата გამოეხატა თავიანთი დამოკიდებულება ამ განაცხადის მიმართ. ცხადი არავის არ გვინდა ჩაკეტილ სივრცეში ცხოვრება, ხო? Да, одитганве საქართველო იმისკენ იუტოდა, რომ გახსნილი ყოფილიყო კარები და მეცნიერების თუ ხელოვნების და შემოქმედების ყველა სფეროში შემოდინება მომხდარიყო და გადინება და შემოქმედებითად ზრდა. იგივე შემიძლია ვთქვა მეცნიერების შესახებ. Რა თქმა უნდა, კულტურის და მეცნიერების მესვეურს და საერთოდ ზოგადად საზოგადოებას არავის არ მოეწონა ეს განცხადება და მოხდა ის, რაც მოხდა. სამწუხაროდ შემდგომ უკვე სადღაც გამთენიის 4 საათზე გაიმეტეს ახალგაზრდებით ნებისმიერი ასაკის ადამიანი იყო, იქ გასული და უამრავი ხალხი იყო. განურჩევლად პარტიულობისა და განურჩევლად ეროვნებისა, თქვათ განურჩევლად ასაკისა. იქ არ აქვს მნიშვნელობა, რომელი პარტიის წარმომადგენელი იყო, რომელ პარტიას უჭერდა ის ადამიანი მხარს. და რეზინის ტყუების ჭავლისა და იმისთვის ხუთავე გაზისთვის გამოიმეტეს მოსახლეობა. ეს არის ყოველდღიური დაუშვებელი და აბსოლუტურად გამომართლებელია ყველანაირი ძალადობა. ეს არ უნდა მომხდარიყო. დღეს ჩემი გამოშვების სტუმარი არის ადამიანი, რომელიც საერთაშორისო კონცერტების, საერთაშორისო ფესტივალების მუდმივი მონაწილეა, მუსიკოსი, ჯაზის მუსიკოსი და შემსრულებელი. ყოველთვის ცნობილი ოთარ მაღრაძე და მე მინდა მან ისაუბროს აი ამ ქმედების შესახებ. კიდევ ვიმეორებ, მე აქ სულ სხვანაირად ვქონდა განსაზღვრული ჩვენი გამოშვება დღეს. ოთარის მუსიკალური ნომრებით უამრავი სიახლეა მის შემოქმედებაში, მუსიკალური ნომრებით მინდოდა დამეტვირთა გადაცემა, მაგრამ ამოვიღეთ ყველანაირი მუსიკალური ნომერი. ძალიან მწუხართ. არის უამრავი და ახალგაზრდა დაზარალებული, არის ასევე უამრავი პოლიციის მესვეური დაზარალებული. საერთოდ არ უნდა მომხდარიყო. თავიდან ადრე რომ მოხდა რამდენიმე წლის წინ, არაძალადობას მუდმივად ეს აზრი ისმოდა ქართული ოცნებისგან. და რატომღაც ეხლა ზუსტად ქართულმა ოცნებამ გამოიმეტა აი ამ სისასტიკისთვის თავიანთი მოსახლეობა. ხას უსვავ, მოსახლეობა და არ აქვს მნიშვნელობა იქ რა ეროვნების ადამიანი იყო, არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკის ადამიანი იყო. და ეს მოხდა რატომ? იმიტომ რომ ადამიანებს უნდათ ფრთები გაშალონ, გაიტანონ თავიანთი შემოქმედება, იქნება მეცნიერება, იქნება ეკონომიკის სიახლეები, იქნება გაიტანონ ევროპაში და იქიდან ჩვენ მივიღოთ, ანუ იყოს შემოქმედებითი მეგობრობა ევროპელებთან. რატომღაც პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა, რომ წყვეტს ყველანაირ ურთიერთობას ევროპასთან. და აი ამის გამო მოხდა ის, რაც მოხდა. ეს ნამდვილად არ უნდა მომხდარიყო. ბატონო ოთარ, თქვენ რა სიტყვით ამის თაობაზე? მოგესალმებით, მანანა. ასაკრველია ჯობდა სხვა თემაზე ველაპარაკო. ნამდვილად ჯობდა. ძალიან მიძიმს ამ თემაზე საუბარი. ხო, თუმცა არ გვაგზა ეს თემაც შენს ადრინდელ გადაცემაში, თუმცა დღეს ეს რეალობა გვაქვს, რაც გუშინ მოხდა და რაც მანამდეც ხდებოდა, ესე რაღაც ესეთი დომინოს პრინციპით ვითარდებოდა ეს ყველაფერი. ხო, ნუ სამწუხაროა, რასაკვირველია, ყველას გულით კივა რაც მოხდა, ორად გახლეჩილი მე ვიტყოდი, ერი მეტყარეზე
ერთი სიმართლეა, მეორე მხარეს მეორე სიმართლეა და ყველაზე ცუდი ის არის, რომ აი ესეთი იქამდეც მივედით, რომ სისხლი დაიღო არა ერთის მხრიდანაც, მეორის მხრიდანაც, ხმებს ცხოვრო, არ მოხდეს უბედურება ისეთი და გამოჯანმრთელება მინდა უსურო სულ ყველას, იქით მხარესაც და აქეთ მხარესაც. ხო, თავისთავად. ხო, აი ეს კიდე ძალიან ცუდი რაღაცა, იქით მხარეს და აქეთ მხარეს. იგივე ქართული ოცნების მესვეურები არ არიან კმაყოფილნი ამ განაცხადით, თოთარ? იგივე დარწმუნებული ვარ, იქ ქართული ოცნების ოჯახის, ნუ, პარტიის წარმომადგენელთა ოჯახის წევრებიც იქნებოდნენ. ეს აი როგორ გითხრა, ეს არ არის მე ამ პარტიის წარმომადგენელი ვარ და ის იმ პარტიის წარმომადგენელია. საქართველოსთვის ცუდი განაცხადია. როგორ? რას ქვია წვეთს ევროპასთან კავშირს? ჯერთი მილიონი სტუდენტია ჩვენი წასული. რას ქვია წვეთს კავშირს? ხო, ამდენი კავშირი გვაქვს ახლა ევროპასთან. ჯერ, ხო, აი იგივე, რამდენად მნიშვნელოვანია, აი შემოქმედი ხარ, ხო, რამდენად მნიშვნელოვანია შემოქმედებისთვის საერთაშორისო ურთიერთობები? ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის პროფესიონალისტს ძირითადში მაინც უცხოეთში იღებენ, ჩვენი ახალი თაობა, რომლებიც მიდიან და ვისაც აქვს საშუალება რომ უცხოეთში ისწავლონ, იქ მეტი საშუალება რომ აიმაღლონ თავისი პროფესია, თუნდაც აი ჩემი სფერო ავიღოთ ჯაზი, რამდენიმე ახალგაზრდა მუსიკოსი წავიდა უცხოეთში. იგივე შენი მოსწავლეები? ჩემი მოსწავლეები თითქმის ყველა წავიდა ამერიკაში და იქ განავითარეს თავისი შემოქმედება, თავისი სწავლა, განათლება. სასაკურელი ეხა ჩვენ იმდეს ვერ მივცემდით, იმიტომ რომ ჯაზის სამშობლოა იქ თავისთავად და გერმანიაში ხო არიან? ჩვენთანაც ხო არიან ევროპიდან? საფრანგეთიდან არიან. კი. გერმანიიდან არიან, ბრიტანეთიდან არიან, ავსტრიიდან არიან. ჯერთი ჩვენი ბალერინები არიან ავსტრიაში. კი, ამის დახშობა და თქვა ხაზის გადასმა ძართული იქნება ჩვენი ახალი თაობისათვის. რა ვიცი, იგივე ეკონომიური. კი, ეკონომიკა ჯანდაცვა გინდა. ჯანდაცვა აიღე, განათლება ხო ვთქვით, განათლებაზე. რაღაცა უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. მე ვფიქრობ, ადრე თუ გვიან ალბათ ჩვენი საპატრიარქო ჩაერთვება. ეს ჩემი აზრია ხო, ნუ ახამდე არ მიგვიყვანოს ღმერთმა და რაღაცნაირად უნდა გამოძრეთ ამ სიტუაციიდან. იქით უკვე ძალიან ცუდი რაღაცეები მოხდება. ხო, რაც ეხება აი შენ რო თქვი, ჩვენი ერთ-ერთი ოცნება და მიზანი იყო ყოველთვის, რომ ვინც ისტორია იცის და გადახედო ჩვენ 25 საუკუნეა ისტორიას, ყოველთვის ვიღაც პატრონის ქვეშ ვიყავით. იმ ორ პერიოდს თუ არ გამო დავით აღმაშენებელს, აღმა თამარ მეფეს და დავით აღმაშენებელს ბრის დროს თუ არ ჩავთვლით, ხო? სულ რაღაცა ვიღაცის იმის ქვეშ, ფარველობის ქვეშ გვინდოდა ყოფნა და თან ვიბრძოდი დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის. მაგრამ პატარა სულ პრიმიტიული მიზეზია ყველაფერი, რო ცოტა. ხო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ განთავისუფლდით ვიღაცის, მაგრამ ვინ არის ხა ევროპაა ჩვენი მფარველობა? არ არის. უბრალოდ აქ საუბარი არის საზღვრის დაკეტვა არ დაკეტვაზე. აქ საუბარი არის იმაზე, რომ რა ვიცი, წვეთს მოლაპარაკების მომხრე არა ვარ, რომ ვიღაც აქ პატრონობდეს. არა, არავინ არ არის მაგის მომხრე. ხელი შემწყობი. არა, მაგის მომხრე არავინ არ არის. მე მესმის წეღან კაც მიღმა ჩვენ საუბრობდით ევროპაში არის დადებითი. არა, რა თქმა უნდა. ევროპაშიც არის დადებითი და უარყოფითი მხარეები, ევროპასაც აქვს დადებითი და უარყოფითი მხარეები და ყველას აქვს, ადამიანებს გვაქვს ყველას დადებითი და უარყოფითი მხარეები, მაგრამ ის ეხა ეს არის ადამიანზე დამოკიდებული, თუ უნდა იმ უარყოფითს აიღებს, თუ უნდა დადებითს აიღებს. ეს გააზრებული, გააზრებული ისა სულები გჭირდება, მოუფიქრებელი აი რაღაცა სხვა და
გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს ესეთი ხისტი, აი თუნდაც, რა ვიცი, მაინც შედარებით, რაც გუშინ გაჟღერდა და რომელიც გვავნებს. ხო და რა ვიცი, ახლა ყველა ჩვენთაგან სული შეფტვიო ამაზე, იქნება ეს მუსიკოსი. არა, ჟურნალისტი თუ რა ვიცი, მაგრამ მთავარი ახლა მიზანი გადაწყვიტოს იმათ, ვისაც ეს ხელეწიფება და ვინ ზევით არიან და ეს მთავრობა იქნება თუ ხელმძღვანელობა ჩვენი, რომ ისეთი სვლები არ გააკეთოს, რომ ევნოს, რა ქვია, ჩვენს აწყოს და მომავალშიც უნდა გაიხედონ თავისთავად. ეხლა ეს თემა მინდა მე აი სურმაწუხებს მე, ჩვენი თვითმყოფადობა, ჩვენი მწამსი, ჩვენი აი ზმეობა, იდენტობა, რომელსაც მე მგონი ქართველი ხალხი არ დათმობს არაფრით. თუ არ მეშლება რამე. მე მეთაყვანები, მით უმეტეს ჯაზმენი ვარ და ამ სფეროში გათვითცნობიერებული ვარ, შეძლებს და გვარად მუსიკაში, გინდა ჯაზი იყოს და გინდა არა მნიშვნელობა რომელი სფეროა მუსიკის. მეთაყვანები ავიღოთ დასავლეთი და კონკრეტულად ამერიკა, უმაღლესი დონე მუსიკის. არა მნიშვნელობა რეპიდან დაწყებული, ჯაზი დამთავრებული, კლასიკის დამთავრებული, უმაღლესი დონის განათლება, მაღალი დონის, იმიტომ ვისწრაფვით იქით. ახალგაზრდობას უშვებ ჩვენ შვილებს. უმაღლესი სამედიცინო მომსახურება, მედიცინა, რა ვიცი, განათლების უმაღლესი დონე, ეკონომიკა, რომელსაც აი ესეთ უმაღლეს დონეზე, ცხოვრების დონე უმაღლეს დონეზე ასული, სპორტი აიღეთ, ესე ყველა სფერო, მაგრამ აი ღირებულებები ტრადიციული, ცოტა განსხვავებული აქვთ იმას. არა, ჩვენ ცოტა სხვანაირი ისენი ვარ. ისე ოჯახებს შორის. ძალიან, მე რამდენი შესრულებული ვისამ აქვს და თავისთავად, ნუ ჩვენ უნდა გავუგოთ, რომ ემა სხვანაირი ისა, სხვანაირი ხალხი ცხოვრობს იქ და სხვანაირი ახმა აქვთ, მაგრამ ჩვენი ტრადიციები ცოტა სხვანაირია. მე აგერ შენ გიყვებოდი გადაცემამდე საბრუკენში ერთ-ერთი აფიშა წამოვიღე, სათაო აფიშა ჯაზის, რომელსაც მე სამწოს ხალი ვარ, არ დავდებ ინტერნეტში, იმიტომ რომ ისეთი სათაკიო და ასეთი რაღაცა ყოველთვის იყო. თუმცა ბერმეთ რამდენიმე თემა მოგვიგებარმა ნახა. გუშინ ერთმა კიდე გაომიგზავნა რაღაც ანალოგიური და სულ სხვანაირი, მაგრამ კარგში მიბაძე. და მაგას ვიძახი, დადებითი და უარყოფითი ყველგან არის. ყველგან არის, ხო, არა. პიროვნებას აქვს დადებითი და ჩვენთან მე არ ამბობ. არ მოიკიდებს ფეხს, ვერასოდეს ვერ მოიკიდებს ფეხს, რა თქმა უნდა. ხო, თუნდაც ბახტრიონის ომი რა მიზეზი დაიწყო, ბერმა არიცის, დიდებმაც არიციან და არც იმ პირტიტველა ბავშვებმა, რომლებიც გამოდიან. რა მიზეზი დაიწყო ბახტრიონში. იმიტომ რომ ჩვენთვის აღვიახსნო გარყვნილება და გადახვევა რაღაც ნეობისგან, ძალიან შორს არის ქართველებისაგან. ამიტომ გულიმკრივა, რომ აი ესეთი სიტუაციაში აღმოჩნდით, ხა მე ცოტა გადაუხვიე, მაგრამ ვისურვებ, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდეს და რა ვიცი, სხვა რა უნდა ვთქვა. ეხა მე მაინტერესებს აი ეს საერთაშორისო ფესტივალი ბათუმში რო გამიმართა. მოდი ეხა გადავიდეთ ჩვენ მუსიკაზე. ხო, ნუ ეს სექტემბერში ჩატარდა ეს მეტად საინტერესო ფესტივალი. ქალბატონი ელისო ბორქვაძის პატრონაჟით, მისი მეცადინეობით და რომელიც ტარდება ესა ყოველწლიურია და ტარდება ქალაქ ბათუმში, ეხლა ჩატარდა 10-დან 15 სექტემბრის ჩათვლი და 13 სექტემბერი დაეთმო ჯაზს. რაშიც მონაწილეობა მიიღო ჩვენმა ცნობილმა მუსიკოსმა ვიტალის იმერელმა,
იმერელი ფსევდონიმია, უკვე დიდი ხანია ვიტალის და მოგეხსენებათ არის სამხარაძე. Და ჩვენ უკეთებდით აკომპანიმენტს მეფო, მისა კლავიშები, გიორგი სამცონაძე ბასი და ამიკო ჩუბინიძე დასარტყამი ინსტრუმენტები. Ну, Витали საკმაოდ ცნობილი მუსიკოსია, 30 წელია ფინეთში ცხოვრობს. მან 2000 წელს ჩამოიყვანა ბენი გოლსონი იცი შენ და ჩვენ ქონდა კონცერტი გონიოში 2000 წელს და ძალიან ურთიერთობა აქვს ამერიკის ჩათვლით ყველა ცნობილ მუსიკოსთან თითქმის და ახლაც ჩამოვიდა და მედაისა ვიტალი ეცავს სწავლობდით კონსერვატორიაში მინდა დავამატო რომ არ გამორჩეს და აი ესეთ საქმეს ეწევას მეტად საინტერესოს ისევ და ისევ უცხოეთშიც რომელსაც საქართველოს სახელი გააქვს თავისთავად და მეტად საინტერესო კონცერტი გამოვიდა ამ 13 სექტემბერს და ძალიან კაი საზოგადოება იყო, უცხოელებიც იყვნენ ჩვენი მაყურებლები, ჯაზის მოყვარულები და ასე ვთქვათ, აი ამ ფესტივალის ესეთი უცხო ხილი იყო ჯაზი, ახალი სიტყვა იყო ამ ფესტივალის, რომელსაც მე მგონი ელისო გააგრძელებს და მომავალ ფესტივალებშიც ალბათ გამოიყენებს ხშირად. სხვა რა ვიცი. აი ამ ადრე რო ტარდებოდა ფესტივალები, იმას მინდა შევეხოთ. მაშინაც ხო ხო, ძირითადში კლასიკური ფესტივალია და სხვა შორის აქვს ამ ფესტივალს საგანმანათლებლო შემეცნებითი ხასიათი აქვს. ხო, ეს აი კონკურსი ჩატარდა. აი ამ შემეცნებით ხარეზე რო ვისაუბროთ, კერძოდ რაში გამოიხატება ეს შემეცნება? კონკურსი ჩატარდა ძალიან პრესტიჟული ახალგაზრდა მუსიკოს შემსრულებლების. ბევრი გამოვიდა ორკესთან ერთად, სადაც დირიჟორობდა ჩვენი ცნობილი დირიჟორი დათო მუქერია. და რა ვიცი, ძალიან ის იყო საშური საქმე, რომ აი ახალგაზრდა მუსიკოს შემსრულებები ესეთ პრესტიჟულ სცენაზე გამოდიოდნენ. ეს მუსიკალური ატრიბუტები ახალგაზრდა. ძალიან ესეთი, ხო, ძალიან ესეთ პრესტიჟული ჟიური იყო და აჯობია მაგას, რომ ესეთ ჟიურის შეფასებას მიიღებ და ჩემი ახალგაზრდობა მახსენდება. ხო, აი იგივე თქვენ ახალგაზრდობაში ხო იყო ეს გასვლითი პროგრამები? კი, როგორ არა. ერთ-ერთ ასეთ ფესტივალს არ დავარქე, რაღაც ოლიმპიადა იყო, მეც მიმიწვიეს ჟიურის წევრად. საშური საქმე არა, საგურველია, როცა ახალგაზრდა თაობას შენ გამოცდილებას გადასცე, მასტერ კლასებს ჩაატარებ თავისთავად და ეს ამაზე კაი რა უნდა იყოს. ახალ მასტერ კლასებზე მიდგა საქმე. მოდი ახლა მე მახსოვს ძალიან საინტერესო ტყვეები შენი სტუდენტობის პერიოდს და შენი პედაგოგების შესახებ გიყვარს ხოლმე საუბარი და მოდი ახლა. მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ სხვებისგანაც მოვითხო, რომ აი ჩვენ ყოველთვის პედაგოგები, მაგრამ აი პირველი პედაგოგი ყოველთვის უნდა ახსოვდეს ადამიანს, ხელოვანს მითუმეტეს, რომელმაც შენ ფეხი აღარ ამბანი ხელი და პირველი ნაბიჯები გადაგადგმევინა ამ სფეროში. შვიდი კლასი მასწავლა, მე მახსოვს, დასიგო მასწავლებელი იყო ასათიანი და შემდეგ მითხრა, რომ ეს რომელ მუსიკალურში აწლეთში? აა 20 ეგ იყო 31-ე სკოლასთან არსებული, მაშინ იყო ეგეთ სკოლები. კი, როგორ არის? ხო და მე მითხრა, რომ 7 კლასი გასწავლე და მეტი ის აღარ ამაცენზიო და მე გამიშვა ის მადლენა ევთიშვილთან, პროფესორი იყო მუსიკალურ აწლეთში, პარიზის კონსერვატორიიდან ჩამოსული, რომელიც მასწავლებდა ნიჭიერთა აწლეთში. მადლენა ევთიშვილი ძალიან ბევრი რამე მომცა და შემდეგ ისე მოხდა, რომ კონსერვატორიაში უკვე მასწავლიდა ასევე პროფესორი გაიანე მაჯუდაძე. ასევე ერთ-ერთი ცნობილი პროფესორი და რა შემიძლია ეს. აი იცი რა არის, აი ასაკობრივად რომ მიუყვეთ, რომელ ასაკში რა უნდა
აიღოს მაქსიმუმი, რისი მაქსიმუმი უნდა აიღოს მუსიკის სფეროში ბავშვმა. ჯერ ეს ერთი ისე მაინც იმას პედაგოგს დაუბრუნდები, აუცილებელია რომ არა, ყველას არა, ეხა ზოგი ნიჭიერია, ზოგი რა ჩვენი უნდერკინდები გარკვეულ დროს, ანუ გარკვეულ პერიოდში ვისთან მოხდება ადამიანი, აი ამას აქვს მნიშვნელობა. შეაყვა რომ შეიძლება ცოტა ფეის ჭირდება, რა ქვია, ხელი შეწყობა და მე თვითონ დაუდებს ბავშვი მუსიკას, ესეც საჭიროა ხანდახან. ზოგი რომელსაც აქვს შინაგანია ეს სიყვარული, ბავშვიდან უკვე მოდის ეს ყველაფერი, იმას უკვე არ ჭირდება. ხო, მაგრამ პედაგოგზე ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ვიცი, არაჩვეულებრივი ვოკალის ბავშვები არიან, არაჩვეულებრივი ნიჭის ადამიანები არიან და ნუ პედაგოგებმა მოკლედ საერთოდ აღარ გაახედეს მუსიკისკენ ისეთი და ისეთი მიდგომა ჰქონდათ. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ასეთი პედაგოგი არ უნდა მუშაობდეს არც მუსიკის სფეროში და არც საჯარო სფეროში, საჯარო სკოლებში. არ შეიძლება ეს. ბოდიში შეგაწყვეტინე, გააგრძელეოთან. ხო, აი ძირთაჩი რა ვიცი ხლა, აი თუმცა მნიშვნელობა აქვს, როგორ გალაქსიამ რო თქვა, ნიჭიბა, ბატონ ნიჭიო, ხო? მნიშვნელობა აქვს, რომ ნიჭიერ ბავშვი როცა შეხვდება, შენ თონ გიხარია, რომ ასწავლე, ეგივე ჯას ავიღებ. არა, ნუ თავის თავად ეხა, მაგრამ მე ვთქვი ეხა ეს ზუსტად ვიცი სამი პიროვნება, რომლებიც ძალიან ნიჭიერები არიან. ბევრია დამოკიდებული. იმდენ იქნეს პედაგოგებმა თავიანთი სიმკაცრით და სიმკაცრეც არ არის, სიხისტით და სიუხეშით. არ შეიძლება. რომ ეხა ბავშვები ყოველ შემთხვევაში არ გაყვნენ ამ სფეროს. ახალგაზრდები. აი ხა. ესახმები, კი, ვერაფერს დაუნდა. ახლა შენც ხო ყავს, შენი აღძილები არიან, აი ჩამოთვალე ვინ, საკმაოდ საკმაოდ ცნობილი სახეები. არა, კაი პედაგოგი ვიყავი, რა ვიცი. ვინ არის პაპუნაც ხო შენი? პაპუნა შარიქაძე, ლუკა თოფურია, ბაჩო ძინარიშვილი, რომლებიც ამერიკაში ძირითადში. ხო, ლუკა მაინც აქეთ არის. ძალიან უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალები არიან და ყოველთვის ჰქონდა სურვილი და მეუბნებოდი, რომ შენი სახე, შენი თვითყოფადი მანერა, სტილი რომ ქონოდათ. და ისწრაფია რამისკენ. და მიხარია ძალიან, რომ ძალიან კაი ახალი თაობა. ღმერთმა არ მოუშალოს უცხოეთში სწავლა განათლების მიღება და რაც უფრო ჩვენზე მოგონია. ხო, ხა, რა ვიცი, მე მგონია, რომ შეიცვლება ეს განაცხადი და რაღაცა გაითვალისწინებთ თქვენი მოსახლეობის სურვილებს. თქვენ როგორც თავად ბრძანებთ მოსახლეობამ აგირჩიათ და ნუ უნდა გაითვალისწინოთ. არც აგირჩიათ თუ არ აგირჩიათ მოსახლეობამ ქართულ ოცნებამ, უნდა გაითვალისწინოთ მოსახლეობის სურვილი. და აგირჩიათ თუ არ აგირჩიათ, ეს თქვენ ჩემზე უკეთესად იცით. ეხლა ოთარ ძალიან საინტერესოა ასევე მუსიკოსისთვის, ზოგადად ადამიანისთვის, მაგრამ შემოქმედისთვის, ვინ გიდგას გვერდით? მეუღლეს გულისხმობ. ეხა ამ თემაზე სასაუბროთ მეორე ნაწილი მინდა შემოვინახო. მანამდე კი აი ეს მეგობრების გარემოცვა. მე ვიცი, რომ შენ ყავს არაჩვეულებრივი სამეგობრო წრე. მათგან ნაწილი არის მუსიკოსი, მაგრამ ნაწილი არ არის მუსიკოსი და ვინც არ არის მუსიკოსი, ისინი მუდმივად გვერდით გიდგანან. ვინც არ არის, იმასაც უყვართ მუსიკა. ხო, და აი ეგ მაინტერესებს. აი რო იკრიბებოდით, ნუ ესენი ბავშვობიდან მოყვებიან, ხო? აი რო იკრიბებოდით. მოყვება დღემდე, რა ვიცი. ატომაც ისეც მეგობრებს. მოდი აი ურთიერთობები, მუსიკოსი არისო, უყვარდა მაინც მუსიკა და ან პატივსცემდა. ხო, ეს ურთიერთობის, აი ურთიერთობებზე რომ ვილაპარაკოთ, როდიდან ალიბდება ურთიერთობა? კი, ესე იგი, ნიჭიერთააცლედიდან. არა მარტო ნიჭიერთააცლედიდან. 31-ე სკოლა რო ახსენე მუსიკალურ სკოლასთან არსებული იქ. სხვა შორის მე და ზაზა ერთად სწავლობდით ამალაძე. აი 21-ე სკოლასთან არსებულ.
ხო და საერთაც კომასწავლებელი გვასწავლი და ორივეს. ზაზაჩემზე 2-3 წლით უმცროსია. ხო, შემდეგ ამის იქიდანაც მომყვება მე 2 მეგობარი მუსიკოსი თუნდაც მედეა პერიანიძე, რომელიც ძალიან მიყვარს და პოლონეთში ახლა. ხო, მისი თაოსნობით წავედი ჩვენ გდანსკის მუსიკალურ ფესტივალს. რო არ გამოგჩეს. შემდეგ დანსკის მუსიკალურ ფესტივალსაც მინდა შევეხოთ, თუმცა წუთ ნახევარი გჭირდება ეხლა და მეორე ნაწილში. ბევრი დღემდე ჯვარი წერია ყველას და შემორჩით ხო, რა ვიცი. ისე რო არ დამავიწეს, ძალიან ბევრი წავიდა იმ ქვეყანაზე. 31-ე სკოლიდან ათელში ამყოფს მე თვითონ. Ну, консерваториядан ხო, რა ვიცი. ჯგუფი ყავდა უკვე იქ ჩვენი. ყველას ვერ ჩამოვთვლი და ძალიან ბევრი, რა ვიცი, ექიმები, დიპლომატები, ისი შენ და კი, როგორ არა. ხო, ძალიან ბევრი ჩემ კონცერტებზეც გამოდიან სიტყვი და რა ვიცი, შენი დამსახურებით, ხო და რა ვიცი. ფილოს ვიგონებ. რაღაც გინდოდა შენ კიდე. აი, ეხა ერთი რამდენიმე წუთით შევისვენოთ. შარეკლამო ჭრა გავა ეხლა ობიექტივში და არ გათართოთ ჩემო ძვირფასებო, მე მინდა ასევე საინტერესო საუბრით დაგიბრუნდეთ ოთართან ერთად დროებით.